კიდევ უკაკუნე რა, მაგის დედა ვატირე. 10-დან 10 დაუწერ წონაშიც. ამ კალიბრში არის იდეალური რა. მოკლეც არის, ადვილი სატარებელიც არის, ერთადერთი რაც არ მომეწონა აი ერთ მინუსი, აი ეს აქ განიერი რა. რატო აკეთებენ ამას ვერ გავიგე. ესო ოთხელი ქონდეს ამას, აი რა ვიცი რა, იქნებოდა ძალიან მაგარი. თუმცაღა კიდე ერთხელ აღვნიშნავ, რომ მე მაქვს ხელი პატარა და ჩემთვის იყო მოუხერხემელი და ვისაც ცოტა გრძელი ხელი გაქვს, თქვენთვის იქნება ზუსტად რომ ზედ მიმჯდარი და მაგარი. აი ეს იყო მეგობრებო ამ იარაღის აი ესეთი გრძელი ტყვიებით, ხო კიდე უნდა ვთქვა, პატარა ტყვიას ამაში ლონგის გარდა ვერ ჩადებთ. ანუ ამას აქვს თავისი ტყვიები და უნდა იყიდოთ აუცილებლად ის ტყვიები. ნახეთ როგორ ისვის, მომეწონა, ძალიან მაგარი იყო და საერთოდ საყვარელი იარაღია, რომ გადაუსვამთ ხელს, შეგიყვარდებათ რა. თან ესეც ისეთი რაღაცაა, კარგად დაჭრილი ესეთი რაღაცა და აქ კიდე მთელი ვეფხისტყაოსანია ამოჭრილი, ალბათ როგორ მოიხმარო და რაღაცა. ინგლისურში მოვიკოჭლებ. საქართველოში იყიდება ესა. თუ იყიდით ეს აუცილებლად ააძრეთ რა. პატრონს რატო აქვს ეს დატოვებული არ ვიცი, მაგრამ ეს ააძრეთ. ამითი გამოგექცევთ მეგობრებო, კარგად ბრძანდებოდეთ.